მოგესალმებით ყველას, ჩვენ ახლა ვართ ძალიან შორს საქართველოდან, 12340 კილომეტრში, ოკეანეს გაღმა, ლოს-ანჯელესის სანაპიროზე. თუმცა მგონია, რომ ვართ ყველანი ძალიან ახლოს ერთმანეთთან, იმ მიზეზით, რომ მანდარინები არის ოსკარის ნომინანტი და ყველანი ველოდებით რამდენიმე საათში უნდა დაიწყოს საქართველოს ისტორიაში ყველაზე ცნობილი ოსკარის ცერემონია, 97 ცერემონია. მე ახლა არ ვარ მარტო, ჩემთან ერთად არიან ამ მნიშვნელოვანი მოვლენის მთავარი გმირები, ესენი არიან ტრიუმფატორი რეჟისორი, მე ასე ვიტყოდი, ზაზა ურუშაძე და ქართული კინოს ვარსკვლავები გიორგი ნაკაშიძე და მიშა მესხი. ძალიან ისეთი დიდი გამოხმაურება ჰქონდა სოციალურ ქსელებში, მთელი საქართველო დარდობდა იმას, რომ მოხდა რაღაცა პრობლემა უამინდობის გამო, ვერ ჩამოხვედით გიორგი, შენ და მიშა ლოს-ანჯელესში, თუმცა როგორც ყველა ხედავს, თქვენ უკვე აქ ხართ და ვემზადებით 97 ცერემონიისთვის. მოდი გიორგი, ჯერ შენ კითხავ, როგორი იყო, რატო მოხდა ეს დიდი ხანი, რომ ვერ ჩამოხვედით? დიდი ხანი იმიტომ ვერ ჩამოვედით, რომ მაგარი თოვლი მოდიოდა ისტანბულში და როგორც მე თქვენს, თურქეთის ავიახაზები არ რისკავენ ესეთ ამინჩში გაფრენა გამოფრენას, იმიტომ რომ დარშმის ქვეშ არ აყენებენ თავიანთ, ხო, ნუ ესეც. ანუ იყო დიდი შანსი იმის, რომ ვერ ჩამოგესტრო? არა, არა მგონია, იმიტომ რომ მაინც 3-4 დღე იყო დარჩენილი და რაღაცა გზას მაინც მოვნახავდით, ძალიან დაგვეხმარნენ. ჩამოვიდოდიდან ფეხით. ძალიან დაგვეხმარნენ საკონსულოს თანამშრომლები, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს და მეორე დღეს იგივე რეისით მე პირადად გამოვფრინდი. მიხეილმა თავისთავად თვითონ მოყვეს, მე მაგარი განცდები წამოვიდი. მიშა, 3 საათი ვიჯექი მე თვითონ ფრინავში, არ მიფრინავდა და მე ხო ვიცოდი, რომ ამ 3 საათში შენ შეიძლება გეპოვნა ის. მიშა, გითხარი შენი პასპორტის ამბავი, მთელ საქართველოს აინტერესებს, რა ვითარებაში დაკარგე? რა ვითარებაში დავკარგე და აი ძალიან დამაბნიეს თურქებმა, იმიტომ რომ ჯერ აი ხო მართლა გვალოდინეს, მე ცუდად გამოძინებული ვიყავ. მე ერთი 30000-ზე გამომართეს პასპორტი და ყველა პასპორტები მე მქონდა რა და რომ მივაწოდე და დამიბრუნეს, აკლდა რა, ესე იგი ორი პასპორტი მომცეს სამის ნაცვლად რა. ხოდა რომ მივედით უკვე მივფრინავ და ხელი ჩამოვარდით ამ ჩვენ მეგობრებს საელჩოდან, რომელიც გიორგი მახსენა, რომლებიც ძალიან დაგვეხმარენ, ლალი და დათო. მივედი ვარ ჩავეყავი ხელი, ვიღებ და არ არის ჩემი პასპორტი. და უცებ რამის იმპაქტი მომივიდა, მაგრამ ხა არ მინდოდა რომ ამაძე გადავედო თალე. აი, აი, ხოდა და არი, ხოდა თქვენთვის არ მინდოდა, შენთვის არ მინდოდა რომ გადმოვედო, შენ ცოტა ხო დაგვიმერდი რომ შენ გახსნამოდა გული. თავარი აქ ხართ, ეს არის თავარი, ყველაფერი კარგია. შენ და დავბრუნდი და რა ვიცი, ერთი 3 საათის მერე თელი აეროპორტი აწყიალდა, დედა მომიწეს თელი ქართველები, იმიტომ რომ ქართული რეისების გადადებული იყო და ყველა დარბოდნენ ჩემი პასპორტის აპოვნებას და ბოლოს მივაგერი. ისეთი მნიშვნელოვანი მიზეზით მოდიოდი ლოს-ანჯელესში, რომ უნდა გეპოვა ეს პასპორტი დარწმუნებული. მე ვიყავი დაღურემილი თვითმფრინავში ვიჯექი, 3 საათში ველოდებოდი გამოფრენას და მე ვფიქრობდი რომ აი 3 საათში ისინი პასპორტს იპოვიდნენ და აქ დაждებოდნენ, მაგრამ რაღაცა დებოშია ტეხის მე იქ. გიორგი, შენი ჩემოდანი დაიკარგა, მაგრამ რაც მთავარია სმოკინგი, ჩვენი ცნობილი სმოკინგი, რომელიც შეკერა ქეთიჩხიკვაძემ, აქ არის. ჩვენი ცნობილი სმოკინგი, რომელიც შეკერა ქეთიჩხიკვაძემ, აქ არის. ორივე არის. აგეთ იგით უბრალოდ აი ყველაზე დიდი დარტყმა რაც არის, ჩემი ბარგი არ ჩამოვიდა, ვერ მონახეს, არიციან სად არის, სადაც მე თუ ბევრი რაღაცა და მათ შორის შიზოფრენიას შეკერილი ფეხსაც ნები სპეციალურად აი გენიალური ძაა. იმედია რომ მოესწრება, თუმცა რამდენიმე საათი რჩება ცერემონიამდე. ზაზა, აი რა გრძნობაა, უფრო ნერვიულობა, სიხარული, ინტერესი, თუ აი როგორ ემზადებით? ჯემი მაინტერესებს ცნობილ სმოკინგ სახელი ხوار და არ ხო ჯემალი ან რამე ხო? არა, ჯემალი არა, ქეთიჩხიკვაძის სმოკინგი არის. არა, სამ ცნობილი სმოკინგი ხო? ცნობილი სმოკინგი ეს ხო? ცნობილია ის. ცნობილია, აბა რა არის? არა, უკვე ყველა ტელევიზიაში იყო ძმო. უკაცრავად. რა რა მკითხე? უფრო ეს რა გრძნობაა, უფრო ეს ნერვიულობა, მოლოდინი, სიხარული თუ რა? რა ყველაფერი ერთად არის ალბათ, ეხა მართალი გითხრა, ადამიანი ყველაფერს ეჩვევა, ეთყობა, იმიტომ რომ თავიდან ეხა ჩემთვის ვამბობ ხოლმე ამას, რომ ეს კი ვთქვათ, ფესტივალზეც, ბევრი ფესტივალზე ვიყავით, ბევრი პრიზები აიღო ფილმმა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ნომინანტები იყვნენ რაღაც სადღაც შორს ჩემთვის რა და უცებ აღმოჩნდა რომ აი
უცებ აკვარც და რაღაცნაირად მაგრამ შევიგუეთ ამას პრინციპში ხო თითქოს ჩაოლებრივად არის ყველაფერი თითქოს არაფერი ისეთი არ ხდება მაგრამ შეიძლება თქვენ პრესა ვერ დაესტაით მაგ აი მას მაგ შეხვედრას და ყველა ის რა ქვია ნომინანტი ხუთივე ფილმის რამოდენ ხო რა შენს გარდა კიდე 4 კაცი იყო და იქიდან ორი აღნიშნავდა რომ ზაზასი ძალიან ეშინოდათ ხო და რა ვიცი რა ნუ აი თვითონ ეს ფაქტი რა ხუთეულშია ფილმი არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის მთელი საქართველოს გამარჯვება არა მხოლოდ თქვენი შემოქმედებითი ჯგუფის არა მხოლოდ ესტონეთის სამინისტროს კინოცენტრის და ესტონეთის ასევე და ასე შემდეგ იმიტომ რომ ეს როგორც ესტონური ფილმი ესე ქართული ფილმია ნამდვილად და რა ვიცი რა მე მგონი ახლა თუ არ მოურჩებით ჩართვას დაგვაგვიანდება მოსამზადებლად ჩვენ გვაქვს რამდენიმე საათი იგრებო ჩვენ თელი გული ჩავაქსოვეთ ამ ფილმში და დანარჩენი ფორტუნაზია და რა ვიცი გისურვებთ წარმატებას თქვენს და ჩვენ თავს ძალიან მალე მოვა ლიმუზინი მოაკითხავს რეჟისორს და მსახიობებს და ისინი წავლენ წითელი ხალიჩისკენ იმ წითელ ხალიჩაზე რომელიც არის მართლა ყველაზე ნამდვილი წითელი ხალიჩა მსოფლიოში და პლანეტაზე ეხა და რომ გადავიღოთ სამახსოვროდ სელფი ყველამ ერთად რომელიც მალე მოხდება ეროვნული კინოცენტრის Facebook-ის გვერდზე და შეგიძლიათ ნახოთ. მე მგონი უნდა შეცვალო ხედი. აი. ხო. მიავჭარვარ ახლა გაცხადე. როგორ არა ყველა უჩანი. ოპა. ხო და შემდეგი სელფი ოსკართან ერთად ყოფილიყო. შემდეგი სელფი ოსკართან ერთად ყოფილიყოს.